მოგესალმებით, ეთერშია დღის სტუმარი. Შოვის ტრაგედიის მეხუთე დღე. 18 გარდაცვლილი და 18 დაკარგული. Მათ შორის ოჯახები, სანათესაობები, ბავშვები, დიდები და პატარები. Დღესაც ამ ტრაგედიიდან მეხუთე დღეს ყოველ პასუხგაუცემელია კითხვები. Აქვს თუ არა ქვეყანას ადრეული შეტყობინების სისტემა? Მუშაობს თუ არა ეს წინასწარი გაფრთხილების რადარები? Ყავს თუ არა სპეციალისტები, რომლებიც წინასწარ მონაცემებს შეაგროვებენ, დაამუშავებენ, რეკომენდაციებს გასცემენ და რაც თავარია ამ ყველაფერს შესაბამისი უწყებები? Და ადგილობრივი ხელისუფლება გაითვალისწინებს. Მართალია უკვე წლებია ყველამ კარგად იცის, რომ შოვის ტერიტორია საკმაოდ კრიზისული ადგილია და იქ უკვე დიდი ხანია შესაბამისი შემოწმების სისტემები უნდა დაეყენებინათ, თუმცა ხელისუფლება მაია ლომიძესთან ინტერვიუს დროს ვერ აკონკრეტებს, არსებობს თუ არა გამართული სისტემები რაჭაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შეიძლებოდა თუ არა ამ გამართული სისტემების არსებობის შემთხვევაში ასეთი დიდი მსხვერპლის თავიდან აცილება. Როგორი არის ევაკუაციის პროტოკოლი შოში და გლოვაში? Რომელ ევაკუაციის პროტოკოლზე ვსაუბრობთ? Ჩვენ. Რომელიც ალბათ უნდა გქონდეს, ანუ როგორც საფრთხის შემცველი ზონები. Ხო, თავისი პროცედურა ხო, ჩვენ იმ ბიულეტინებზე, რაზეც არის საუბარი, იქ არის, არა მარტო ამ ტერიტორიაზე, უამრავ სხვა ტერიტორიაზე საუბარი, სადაც შესაძლებელია განვითარდეს პროცესული პროცესები. Ამ დროს მოსახლეობა როგორ მოიქცეს, ამას გეკითხები. როგორი არის სახელმწიფოს რჩევა მოქალაქეებს? ამას შესაბამის სამსახურები განსაზღვრა შემდგომ საგანგებო სიტუაციების სამსახურებში. Შემდგომ რაზნიშ 2014 წლიდან ის. ერთი არა, როგორ ჩვენ ვიცით, რასაც ვაფასებენ ჩვენი სპეციალისტები, გარემოს სააგენტოს სპეციალისტები, იმ ინფორმაციას დადებენ შესაბამისი შეფასების საფუძველზე. გლოვაში რომ ცხოვრობ, რა უნდა ვიცოდე, სად უნდა წავიდე ყისიერად საფრთხის შექმნის? Ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, გარემოს ეროვნული სააგენტო აფასებს არსებულ სიტუაციას რისკების კუთხით. ამას შემდგომ უკვე გარკვეულ ნაწილში შეიძლება მოყვეს, თქვა, ადრეული გაფრთხილების სისტემა, რომელიც სადაც აუცილებელი იქნება. ამასაც მონიტორინგი ჭირდება. ეს ესე ვერ იქნება დადგენილი, რომ აი სადღაც შეიძლება დავაყენოთ, სადღაც შეიძლება არა. ჩვენ ვიცი, რომ ამისთვის ჩვენი დასავლელი პარტნიორების გვაქვს დახმარება მიღებული და ისინი დაინტერესებულია არიან აი გლობალური პროცესების. გვეხმარებიან ნამდვილად. შოვის რეგიონში, შოვის მიმდებარე. მონიტორინგის სისტემა ტემების მონტაჟი შოვში მაგას გიკეთებს. ამის შემდეგ ხდება დაკვირვება. ამ კეთკვითან აგიხსენ თქვენ პროცესი. ამის შემდეგ ამ მონიტორინგის სადგურების მიხედვით ხდება დაკვირვება პროცესების, რომლის მერეც ხდება ამ მონიტორინგის საფუძველზე გადაწყვეტილების მიღება, სად არის აუცილებელი და ამავდროულად ეფექტური შეიძლება იყოს წინასწარი შეტყობინების სისტემების დაყენება. ზოგ შემთხვევაში ეს არ არის ეფექტური, ზოგ შემთხვევაში ეფექტური. ამას სპეციალისტები განსაზღვრავენ. ეს პროცესი მიმდინარეობს და დაწყობილია 2019 წლიდან, რაზეც საუბრობდა ბატონი მერაბი, და გაკეთებული ამ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან დიდი მოცულობის სამუშაო ამ კუთხეში. ეს არ არის ამ დაწყებულია მეტეოროლოგიური სადგური და შესაბამისი წინასწარი შეტყობინების სისტემა არა. მოისმინეთ ამ ინტერვიუს ძალიან მძიმე ნაწილი, რომ წინასწარი შეტყობინების სისტემა ჯერ კიდევ არ მოქმედებს ამ ეტაპზე და ამ ფონზე რაღაც თქმა უნდა ყველა ძალიან აინტერესებდა გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს დასკვნა, რომელმაც ფაქტობრივად დაადასტურა ის ვერსია, რომ ყველაფერი ბუნებისბრალია და ამ ყველაფრის წინასწარ აღმოჩენა პრევენცია შეუძლებელი იყო. მე შეგახსენებთ, რომ ამ ტიპის განცხადებები სპეციალისტებამდე მოვისმინეთ თბილისის მერისგან და უცნობი სხვა სპიკერებისგან. ამ დასკვნაში ვკითხულობთ: მდინარე ბუბისწყლის ხეობაში 2023 წლის 3 აგვისტოს კატასტროფული ხასიათის გეოლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენები განაპირობა მყინვარის ინტენსიურმა დნობამ. მყინვარის სათავეებში კლდეზვავის ჩამოშლამ, მოსულმა ატმოსფერულმა ნალექებმა, მეწყულ ეროზიულმა პროცესებმა და გლაციალური ვარცოფის გავლამ, რაც დაკავშირებულია მხოლოდ ბუნებრივ ფაქტორებთან. წერია გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს პირველად დასკვნაში. აქვე არის ძალიან საინტერესო მინიშნებაც დროის ფაქტორზე. სტიქიის ჩასახვა გააქტიურების ზონიდან შოვის ეგრეთ წოდებული კოტეჯების უბნამდე ღვარცოფულ ნაკადს წინასწარი გათვლებით უნდა მიიღწია სავარაუდოდ 8-10 წუთში. რაც გვაძლევს ეს დრო? შეიძლება თუ არა ეს ყველაფერი გამაფრთხილებელ სისტემებს არსებობის შემთხვევაში აღექვათ, დაენახათ და მოსახლეობა გაეფრთხილებინათ შესაბამის უწყებებს? ამის შესახებ უნდა ვიმსჯელოთ
ვთქვათ, დღევანდელ გადაცემაში. ამავდროულად არსებობს სხვა ტიპის შეფასებებიც, რომ წინა დღეების სატელიტური ფოტოები უკვე საგანგაშო იყო. რა თქმა უნდა, სტიქიას ვერ აიცილებ, მაგრამ შეგიძლია იყო მისთვის მზად. დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის წინასწარი მოკვლევა აჩვენებს, რომ შესაძლოა ყოფილიყო საკმარისი დრო, დაახლოებით 9 საათამდე, რათა მომხდარიყო მოსახლეობის გაფრთხილება და ევაკუაცია. მყარი მტკიცების საფუძველი გვაქვს, რომ ასეთი შედეგი არ იქნებოდა. მსხვერპლს ვგულისხმობ. აცხადებს გარემოს დაცვითი ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივის აღმასრულებელი დირექტორი ნინო გუჯარაიძე მთის ამბებთან ინტერვიუში. ამ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ დღევანდელ გადაცემაში. და ჩვენი სტუმრები იქნებიან სპეციალისტები და თვითმხილველები და აქვე უნდა გავიხსენოთ 2015 წლის 13 ივნისის ტრაგედია. Რა გავითვალისწინეთ და რა ვისწავლეთ ამ ყველაფრიდან? 13 ივნისის ტრაგედიიდან მალევე დაინსტალირდა სპეციალური სენსორები, რომელსაც წყნეთიდან დაძრული ფერდობის დინამიკა უნდა ეკონტროლებინა მუდმივ რეჟიმში. იქ განახლებული გზაც ისე მოეწყო, რომ საფრთხის მატებასთან ერთად სახიფათო მონაკვეთზე დაყენებული შლაგბაუმებით მოძრაობა უნდა ჩაკეტილიყო. Გუშინ პოსტფაქტუმმა ტრაგედიიდან 8 წლის შემდეგ ამ ყველაფრის გადამოწმება დაიწყო და ლაშა კვეცელაძეს და ჩვენს ჯგუფს სრულიად ბუნდოვანი სურათი დახვდათ ადგილზე და გაიყვა ისიც, რომ არც ერთმა უწყებამ არ იცის, ჩაიკეტება თუ არა საგზაო მოძრაობა სასიკვდილო მონაკვეთზე, თუ კი საფრთხე მოიმატებს. აი ამ თემებზე უნდა დავიწყოთ საუბარი დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი სტუმარი იქნება ნიკა წითელაშვილი, ჰიდროლოგი, მაია ფირცხალაიშვილი, თვითმხილველი, მიქაელ ქავთარაძე, მაშველი, რომელიც ადგილზე აწარმოებდა იქ სამაშველო ღონისძიებებს. ეს თოქშოუ დღის სტუმარია მენათია გოგსაძე. ვარ კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. Ideea ერთხელ მოგესალმებით, ვიწყებთ ამ უმძიმესი ტრაგედიის და უმძიმესი სტიქიური უბედურების შესახებ საუბარს და ვიდრე დავიწყებდეთ განხილვას უშუალოდ სპეციალისტებთან, მაია ფირცხალაიშვილი, თვითმხილველი, ამ შოვის სტიქიის დაწყების ადამიანი, რომელმაც ფაქტობრივად პირველმა ამცნო ყველას, რა ტიპის უბედურებასთან გვექნებოდა საქმე, რომ საფრთხე იყო ძალიან დიდი, სწორედ მასთან უნდა დავიწყოთ საუბარი, ის ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო მაია. Დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Ძალიან მიხარია, რომ უნებელი გადაურჩით ამ უმძიმეს სტიქიას და ფაქტობრივად თქვენმა ვიდეომ ერთგვარი განგაშის ზარის ფუნქცია შეასრულა და ყველამ თქვენგან გაიგო იმის შესახებ, თუ რა მძიმე მდგომარეობაში იყო თავად ხეობა, შოვი და ის დრამატული ვითარება, რომელიც შეიქმნა შოვში განვითარებული მოვლენების შედეგად. Რამდენიმე დღე უკვე გავიდა, ალბათ ემოციები მაინც ჭარბობს, მაგრამ ახლა მინდა გკითხოთ, რამდენიმე დღის შემდეგ კიდევ ერთხელ გაიხსენოთ, რა ხდებოდა თქვენ სირგლივ, რამდენი ადამიანი იყო, ვინ იყვნენ ისინი, ვინ გადარჩა, ვინ როგორ მდგომარეობაშია და რამდენად მძლავრი იყო ეს სტიქია და რა დრო იყო იმისთვის, რომ ადამიანებს იქ რეაგირება მოგეხდინათ, იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით, ვერტფერენი ცოტა გვიან მოვიდა და სამშობლო ოპერაციაც რამდენიმე საათში დაიწყო. გისმენთ. Მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, ჩემი სამძიმარი მინდა გამოთქვა იმენით აუწერელი ტრაგედიის ჭირის უფალთა მიმართ და ჩვენ გადარჩენილები ალბათ ყველაზე მძაფრად გრძნობთ, თუ რას ნიშნავს ეს. Რაც შეეხება თავად ამ მოვლენას, ასევე მინდა აღნიშნო ის მომენტი, რომ უარსვაცხადებდი ამასა დაკავშირებით რაიმე ინფორმაცია მომეწოდებინა უკვე შემდგომ ჩემი ემოციები და ასე შემდეგ. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ძალიან მძიმეა, მაგრამ მე ვიგრძენი, რომ გარკვეული ეგოიზმი იქნებოდა ჩემი მხრიდან, რადგან არსებობს ინტერესი და ბუნებრივი არა მხოლოდ ცნობის მოყვარეობა, არამედ ინტერესი იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და როგორ განვითარდა. მე შემიძლია მხოლოდ ჩემი წილი ინფორმაცია მოგაწოდო, მე რა დავინახე და რისი თვითმხილველი აღმოჩნდი. რაც შეეხება ასევე მინდა აღნიშნო, ჩვენი გადარჩენის მიზეზი იყო რამოდენიმე ფაქტორი, რამოდენიმე სატიკეთო ფაქტორი, რომელიც დაემთხვა, რამაც განაპირობა ის, რომ ჩვენ ახლა ამ გარდაცვლილთა სიაში არ დაუპულთა და გარდაცვლილთა სიაში არ ვიმყოფებით. Რა იყო ეს ფაქტორები? მე კლავაც ვამბობ, საუბრობ მხოლოდ და მხოლოდ სანსეთ შოვის დამსვენებლებთან დაკავშირებით. სხვა სიტუაციას ჩვენ არ ფლობდი, ჩვენ არ ვიცოდით სხვაგან რა ხდებოდა. რაც შეეხება აი ამ გადარჩენის, ასე ვთქვათ, მართლა
სასიკეთო და სასწაულ ფაქტორებს, ეს იყო ის მომენტი, უპირველეს ყოვლისა, რომ სადილის დრო იყო. Sunset Show-ში სადილის დრო არის 2-დან 4 საათამდე. Აქედან გამომდინარე, ბავშვები, როგორც წესი, გამფენილები არიან ხოლმე ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე, აი ზუსტად იმ ზონაში, საიდანაც ეს საშინელება დაიწყო. Gadagvarchina impactma, rom sadilis periodi iqo, sadilze periodulats midian kholme da amdenas shenobashi iqavit. Diq, es iqo sasadilo, ase vtkvat, restoran ikneba sasadilo, aim shenobashi iqnen bavshvebi an zoks akhlakhans konda, aramato bavshvebi damsvenebleb, magram me qolaze metat bavshvebi mtkiva, albat mimixvdebit atomats. Შესაბამისად, აი ეს პერიოდი არ იყო ჯერ დამგარი, როდესაც ძირითადად ბავშვებისვენებენ ასევე და ამიტომ ვახსენებ ამას ასე ხშირად. Აი იმ ზუსტად იმ ზონაში, სადაც ეს ყველაფერი დაიწყო, არ იმყოფებოდნენ ბავშვები, იქ არის საქანელები, იქ არის ჰამაკები და მოსასვენებელი ტერიტორია ტყის პირას. Მე არ მინდა ახლა რაღაც დავარაუდები დაუშვა, მაგრამ შანსი გადარჩენის იქ ნამდვილად არისო. Იმ შემთხვევაში თუ ბავშვები მართლაც როგორც წესი ასე იყო ხოლმე და ყოველდღურად იქ ისვენებდნენ, ეს იყო კიდევ ერთ-ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი, ჩემი ძალიან დილეტანტური შეფასებით არის ის, რომ დაგვიცვა შენობა, შენობა საკმაოდ მყარი აღმოჩნდა და როდესაც ეს უზარმაზარი მასა შეასკდა სასტუმროს შენობას, ამ შენობამ გარკვეული ტემპი დააგდო. Ისეთი სიმძლავრე აღარ იყო. Შესაბამისად, გვერდებიდან გავიდა უკვე უზარმაზარი მასა, თუმცა ძირითადი დარტყმა მიიღო სასტუმროს შენობამ. Და მესამე მომენტი კიდევ იყო ერთი ტალღა, მეორე ტალღა, ახლა მე ვერ გავაკეთებ, რა თქმა უნდა. Ანუ თქვენ შენობაში იყავით, როდესაც ეს პირველი ვარცოფული ნაკადი დაეჯახა Sunset Show-ის შენობას და აი რა ტიპის შეგრძნება იყო და რა წარმოიდგინე თუ ეცრად, რომ რა ხდება? გეტყვით, მესამე ფაქტორზე გავამახვილე ყურადღებას და გეტყვით, ამასთან დაკავშირებით, მესამე ფაქტორი იყო ის, რომ ის ტალღა აზვირთებული, რომ ის ხმა გვესმოდა, მოხდა ისე, რომ გაყვამდინარეს და აგვიარა გვერდი. აი ეს რაღაც სასწაულებრივი დამთხოვები იყო იმის განმაპირობებელი, რომ ჩვენ დამსვენებლები გადავრჩით. რაც შეეხება ჩემ ისტორიას, მე ვიმყოფებოდი სასტუმროში, სადილის შემდგომ ავედით ნომერში, მე და ჩემი დედა, 78 წლის დედა, რომელსაც დიდი ხანი ვარწმუნებდი, რომ ამ 64-ში აუცილებლად უნდა დაესვენა და წელს დავარწმუნე, იმიტომ მე უკვე მე-3 წელია ვისვენებ. სრულიად ბუნებრივი და გასაგებია ეს რაჭა, ულამაზესი კუთხეა და ზაფხულში. მაშინ როდესაც ლაპარაკობენ, რომ ზღვაზე წასვლა შეიძლება თუ არა, მთის კურორტები ბუნებრივია იყო ერთ-ერთი ნომერ პირველი არჩევანი. ნამდვილად და იქ ნამდვილად 64-ა იყო ყოველ შემთხვევაში, თვითონ სასტუმროც განლაგებაც არაჩვეულებრივია, ფანტასტიკური ხედები იყო. 4 დაუვიწყარი დღე გავატარეთ და მართლა 64-ში ვიყავით, სანამ ეს ჯოჯოხეთი დაიწყებოდა. გავიგეთ რაღაც საზარელი ხმა. ამ ხმას ვერაფერს ვერ შევადარებ, თუმცა ახლა მოგეხსენებათ, ჩვენ ისეთ ტერიტორიაზე ვცხოვრობ, პირველად ვიფიქრეთ, რომ ომი დაიწყო. შემდეგ გვეგონა, რომ მიწისძვრა, როდესაც კარი გავაღეთ, ეს კარი ზუსტად უყურებს ტყეს, საიდანაც ჩვენი მიმართულებით მოემართებოდა ეს რაღაც გიგანტური მასა. Და როდესაც გავაღე კარი, უკვე ხილულად ვხედავდი ამ რაღაც საზარელ მოვლენას, რომელიც აღქმული არ მქონდა იმ მომენტში რა ხდებოდა, მაგრამ ეს იყო რაღაც საშინელება, ასეთი ხმა მე არსად არ მსმენია, ეს ვერც გეტყვით, ეს არისო რაღაც გრუხუნი, ეს იყო არ ვიცი, მთების გრგვინვა, ზარზარი, ხმუილი, ყველაფერი ერთად, ეს იყო საზარელი ხმა, რაღაცა სასწაული ტრაგედიის მომასწავებელი. Ანუ ხმა და ღვარცოფი ერთდროულად, ამის იდენტიფიცირება ერთდროულად მოახდინეთ? Აი ეს ხმაური და მე უცებ ეს საშინელი სანახაობა. ეს შავი უცხო. ხმის გამო გავაღეთ კარი იმისათვის, რომ გვენახა რა ხდებოდა გარეთ. და როგორც კი გავაღეთ კარი, მე და დედამ ერთდროულად დავინახეთ, უკვე ხილულ მანძილზე იყო ის რაღაც აზვირთებული გიგანტური მასა, რომელიც სასტიკი ხმაურით, ხმით და ამავდროულად მინდა გითხრათ, იქ არის მრავალწლიანი ნაძვები. ეს ნაძვები, უზარმაზარი ნაძვები ჩემს თვალწინ ასანთის ღერებივით იცელებოდა და კაცუნით ტყდებოდა. ეს იყო რაღაც ფილმებშიც არ მინახავს ესეთი საზარელი სცენა. გადამარჩინა იმან, რომ მქონია სწრაფი რეაქცია და
Elvisis rapid meda deda chamovi crolet, asa vtkvad meore sartulze viqavi chamovi crolet da shevardit sasadiloshi. Da tsamebshi ai zustatis natsili romelits dqis mimartulebit iqo dqis mkhares aris srulia tsailekha. Tsai tsaiqo am talgam. Diaz, Ailek, Ada, Chevardes, Uzarmazari, Massa, Uzarmazari, Alahis, Massa, Romelitz, Gverde, Zegada, Vida, Shemda, Kukweda, Cargo, Utilat, Moguam, Odiada, Zelebat, Guaxiam, I am Molenis. Calbatul mai e, Quentanert, adică vini, ales gamo, oana moherta, irun cartele, bicalbat, mutroli turiste, bitu irun, da, raicit, matșe, saheba, hlat, Quent. Pentan, ușchiul turistă biară, când mi-a ida colani cartule, cartule biară, moțdit, berget, uite, ufrosoret, get, uite, imasom, colam, musab tot cam o vârtie, ai im, zonăși să dați un copie bătut, sami să ați zgan malobași, da, arătă că vârtie ne, cei cei top și dacă ida minte, dalian didi madloba, ada ufrado, să sunteți persoane, să nu să dați mune bolivar, imitam var dați mune bolivar, să cartule și vin copie Aram gonia raime momza deba konodet, kavlili aset situația și reagire bastan da kapshira bit. Magram, talianti adamianuri bunebidan gamomdinare, da amashi zalian gagvimartla, tau ganz irvit ibrzodnen, upirveles qovlisa imisatvis rom darchenili khalki gamoeqvanat. Amdenad qvelani gamovedit im ase vtkvat usaptkho adgilas, da skhvertli amastan da kapshirebit ariqo, tumsa iqo meore momenti, ramats chemi tau ganz irva Taugan ceruli kivili, asta e tot cât gamul din aria. Este alem niște lovani, mașină, video, Instructori, braut mea live chat a vizit tehnicurat rogor hortiul de bamagram asetira mara sa desargami catebia braut miuhdi manam de ratma unda iko uam ravizari nat snoptan ut snoptan visat kirai me sheheba sheitleba konoda magram megamic na shegrdzne baimi sarum adamian bi mainz verhude bodnen tu ramovle nastan kondat sakitu rahde bod roshi akedan gamom dinare david pe live chartul bida, ragat mîndoda informația mîmet o debinam. Da, calbatul mai e. Cum ai sat gaieri de test mai interesant? Upro sunset showtan mahloblad rad gilas armoștit. Romeli ce dar bitu să pui co vidre verd preni mă vide, ham? Manam. Ucanam harest. Showist eritoria dia ucanam care zertim care arist. Ismi martule bicai danat vela periganat gurda da shevarda es uzar bazari masa da is nazili dam care ganat gura da aziana magram iko meorem care romelic asetu ise uvne blacenar chunda da bint movastarit eset sklavat sasta ulia mohta ise rom kvelam gamovastarit albat imitom rom bravali dam suenebeli sasadilos eritoria ze iko da es aghmochda qolaze metat upro datsuli eritoria Oria, șemde cuco gamovedit ezoși a săutcat. Am sastumros meorem chares. Da, i cuco David Spet, manam des gama horțiele zari, magram i cuco dait cuais panica, i dait cuco ragat șvela, tchona, mudara, i citrași a sacme, mertiram i dau tcuam. Rodesa tase și sujet ureb tholme, vom televizit. Dar realul a ce-mi de copil a se tișem tholme, ce-mi schore bași, dau ca și rebi, vari, madame Iatro, meri ce-mi tholme, sad guze, im opeba, ut copsrom, are, ise are aris, rogorț es, amas gadmos semen, ce ce-mi tholme și esi o pirichit. Oare se? Esi o gațile bitu pro, sazareli, vidre amas Aricol, da, și Adamiani, vin să ureb, dar tu unde ce mi-ai chart, fa Sandrai, mec adreps, me verget, ot, ic. Da, ai chiar o gol apa septam, o lapes, gada, gavi dar am de nimedre, ai un gah sendebat, ho, albat armul genelic conia, trom gadarcit. Ia, hesuliat armul genelia, n-am dulat, im drăcoi la logic, is canonit, ce ni gadarce, ni șansi are, o vina idan martla. Შეიძლება ძალიან ემოციური იყო ჩემი ჩართვები, მაგრამ დამერწმუნე, ჩვენ ყველანი ვიმყოფებოდით სიკვდილის ზონაში. იქ სიკვდილის სუნი იდგა, დამერწმუნეთ და თან როდესაც ბავშვებს უყურებ და თან როდესაც
სიკვდილის თვალებს იყურებ ეს ნამდვილად რეალური გამოთქმა ყოფილა, როდესაც ხედავ კადრებს და ეს არ არის ჩვეულებრივი სიკვდილი, ეს არის მტანჯველი, საზარელი სიკვდილი და შენ ამ დროს უყურებ დაუცველ უსუსურ ბავშვებს, ეს იყო რა ვიცი, ისეთი მომენტი, რომელიც ცხოვრებაში ალბათ არასდროს არ დაგავიწყდება. ასევე ერთი კიდევ რამდენხანს გაგრძელდა და კი დაასრულეთ, ეს მაინტერესებს თქვენი აღქმით, აი რამდენხანს გაგრძელდა ეს ყველაფერი? გაგრძელდა რეალურად 3 საათი, მანამ სანამ გამოჩნდა ვერტმფრენი. მე მესმის, რომ ძალიან რთული სიტუაცია და ამაზე რეაგირების რესურსები, მექანიზმები. მესმის, რომ არ ვარ შვეიცარია, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მე რისი თქმა მინდა, იცით, მე არ უსმენ ახლა მეცნიერების თუ სპეციალისტების რაღაც ანალიზს, იმიტომ რომ ამის უბრალოდ ემოციური რესურსი არ მაქვს, მას უკვე ოდნავ მოგვიანებით გავაკეთებ, უბრალოდ ვიღებ ინფორმაციას დაღუპულების შესახებ და ას. დროსთან დაკავშირებით მინდა გითხრათ. დიახ. მე ეს ვიყავი სატელეფონო კავშირზე, დეიდას ვესაუბრებოდი და ვეუბნებოდი თუ რა საოცარია შოვი და ვარწმუნებდი რომ ისინი ჩამოსულიყვნენ ბავშვებთან ერთად. გაწყდა ზარი 3 საათსა და 5 წუთზე. როდესაც ეს ყველაფერი დაიწყო, მე მომენტალურად გავწყვიტე კავშირი და უკვე დაიწყო გადარჩენისთვის ბრძოლა. ეს იყო 3 საათი და 5 წუთი. პირველი ზარი ჩემი ტელეფონიდან გავიდა 3 საათსა და 8 წუთზე. მაშინ როდესაც ასე თუ ისე გამოვედით რაღაც ტერიტორიაზე, ეს იყო სასადილოს ტერიტორია, თუმცა ხმა ისმოდა და პირველი ზარი მაშინ განვახორციელე. ასევე კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, ჩემი თავგანწირვა და ის მომენტი, იმით იყო განპირობებული ბევრი ახლა რაღაც დარიგებებსაც მაძლევდა და ასე შემდეგ, რომ ჩვენ მეგობრებო ასევე გვესმოდა ეს პირველი ტალღა, რომ ამ პირველმა ტალღამ რომ გადაიარა და გადარჩი და ამის ეს გავაცნობიერეთ, ისმოდა კიდევ საზარელი ხმა. ხმა იმისა, რომ კიდევ რაღაც გვიახლოვდებოდა. მეორედა კიდევ ერთი ტალღა და ეს იყო ყველაზე ტანჯველი მომენტი და აი მაშინ თავგანწირვით ვინც რას შეგვეძო ყველას იმას ვაკეთებდით. კიდევ იყო ერთი ადამიანი გიორგი ხუციშვილი, რომელსაც ახლა დაუკავშირდი, იმიტომ რომ ერთმანეთი მოვიკითხეთ, რომელმაც ასევე საოცარი როლი შეასრულა ადამიანმა, რომელმაც სადა ემართა სიტუაცია, რათა პანიკა არ გამძაფრებული იყო. და თავისი ინსტინქტებიდან გამომდინარე აწნარებდა ხალხს, რაღაც ინსტრუქტაჟს აძლევდა და ეს ყოფილა გადამწყვეტი, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იმ დროს იმოქმედო. შესაძლებელია ფუჭია, თავგანწირულია შენი ეს ქმედება, მაგრამ შენ ამ დროს ფიქრის საშუალება არ გეძლევა, მტანჯველი ფიქრისა, რომ ახსასრული წამიწამზე შეიძლება დაგეს. მართლაც შეიძლება ამის დრო არ გვაქვს, რა თქმა უნდა, რომ ყველაზე დაწვრილებით ვისაუბროთ. უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ისო მომენტში, ოდესაც ვინმე გააძლევს სახრჩევას, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და რაც თავარია იმედს იმ წუთას ალბათ იყავით შემყურე გარდახმარების და ამ საკუთარი თავის შვიდი ტონით მან დააცრო ის პანიკა, რომელიც შეიძლება რაღაცა არა მართვა სიტუაციაში გადაზრდილიყო და ამის ყველა ნიშანი იყო. თავისი შვიდი ტონით და თითქოს ყველა ენდო, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი მაინც არ არსებობს, გარკვეულ რაღაც მითითებებს აძლევდა ხალხს და ძალიან დიდი როლი შეასრულა. ნუ პერსონალზე ყო ვისაუბრე, რა თქმა უნდა, და საერთოდ იმაშიც გაგვიმართლა, რომ ძალიან კარგი ხალხი შეიკრიბა და სიტუაციის მიუხედავად მაინც რაღაც საღიაზრით გონივრული გამოსავლის ძიებაში იყავით ერთად და ქალბატონო მაია, ვიდრე დაგემშვიდობებით, როგორ გრძნობს თავს თქვენი დედა და ალბათ ასეთ სიტუაციაში განსაკუთრებულად გჭირდებათ თქვენს, აი ჯელაძეების ოჯახს და ყველას ალბათ ფსიქორეაბილიტაცია და რაც უფრო მეტი დრო გადის, ალბათ მე უფრო მეტად უღრმავდებით, რამდენ დიდი იყო საფრთხე და რას გადაურჩით და ალბათ ამ ყველაფრის გაცნობიერება კიდევ უფრო მძიმეა, წარმომიდგენია და ვინმე თუ დაგიკავშირდათ ან სახელმწიფოს მხრიდან, ან ვინმე თუ გამოთქვა თქვენი ამ შემთხვევაში ფსიქოდახმარების სურვილი, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და როგორია დედა თქვენის მდგომარეობაც? დედა კარგად არის, ფიზიკურად კარგ ფორმაში აღმოჩნდა 78 წლის ქალი, ამდენად შეძლო სირბილიც, ამიტომ მოგიწოდებთ ყველას სპორტული ცხოვრებისკენ ნებისმიერ ასაკში. ეს იყო ასე ვთქვათ გარდაჩენის საშუალება, რომ მან ძალიან სწრაფი სირბილი შეძლო. ნუ როგორ ვართ ამაზე არაფერს ვიტყვი, ვინაიდან ეს მძიმეა რა თქმა უნდა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ იმ წამსვე გავიაზრეთ, რომ ეს თუ რასთან ქონდა საქმე, იმ წამსვე და მართლაც სისხლხორციანად შევიგრძენით ის მომენტი, ვიგრძენით სიკვდილის სუნი, როგორც გითხარით ვინაიდან
ეს მართლა ენითაუწერელი მოვლენა იყო და რაღაც საზარელი სცენა. Ვცდილობთ რეაბილიტაცია მოვახდინოთ ოჯახის წევრების გარემოცვაში. Სხვა რა გითხრა და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, მე რა თქმა უნდა იქ მესიჯების კითხვის დრო და საშუალება არ მქონდა, მერე უკვე ახლა უკვე რამოდენიმე დღის შემდეგ წავიკითხე მესიჯები და ყველა ძალიან დიდი მადლობა არა მხოლოდ იმიტომ რომ მესიჯობის ამბავი კი არ არის, ადამიანებმა გაიფიქრეს და უამრავი ადამიანი, მათასობით ადამიანი ევედრებოდა უფალს ვისაც გადარჩენა და ყველა სათითაოდ ვინც ამაზე გაიფიქრა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე ჯერა პოზიტიური ენერგიის და მე ჯერა აი ამ ჩვენი მუხტის რომელიც ტრაგედიის დროს გვაერთიანებს ხოლმე. Ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია, კიდევ ერთხელ გილოცავთ გადარჩენას, მიხარია რომ ახლა ჩვენ ამ ყველაფერზე ვლაპარაკობთ ამ ტრაგედიიდან რამდენიმე დღის შემდეგ, რა თქმა უნდა ძალიან მძიმეა ის რომ 18 გარდაცვლილია, არიან დაკარგულები, უმძიმესი მდგომარეობა, მაგრამ რომ არ ყოფილიყავით თქვენ ასე ფხიზლად და ყოჩაღად, თქვენ იმ Sunset Show-ის სხვა დამსვენებლები და პერსონალი, ვიზეც თქვენ საუბრობთ, შეიძლება კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ყოფილიყავით, იმიტომ რომ რამდენიმე საათი თქვენ თქვენით მართეთ რეალურად იქ ამ სტიქიური უბედურების დროს პროცესები. მადლობა მაია ფირცხალაიშვილს ჩართვისთვის, მაყურებელი მას ალბათ ძალიან კარგად იცნობს, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სწორედ ის იყო ადამიანი, რომელმაც მას გააკეთა Facebook-ში live ჩართვა, გვაჩვენა რა ხდებოდა, რამხელა ტალახის მასა იყო ჩამოწოლილი, მკვლელი ღვარცოფი და ატეხა განგაში და გავაცნობიერეთ საფრთხე. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მაია ფირცხალაიშვილი საუბრობს იმაზე, რომ მან 3:08-ზე უკვე დარეკა 112-ში და დაიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ უკიდურესად მძიმე მდგომარეობა. ეს ერთი ამბავი და რა თქმა უნდა ჩვენ დღევანდელ გადაცემაში უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი სპეციალისტებთან, ნიკა წითელაშვილი ჰიდროლოგი ჩვენთან ერთად უნდა ვისაუბროთ იმ დასკვნაზე, რომელიც გამოქვეყნდა და რამდენად გასცემ ამ პასუხები მოსახლეობის, მოქალაქეების, იქ მყოფი ადამიანების შეკითხვებს, თუმცა მანამდე ის რომ ძიმე მდგომარეობა იყო შორში, ამაზე არაერთი რეპორტაჟი მოგვიმზადებია ჩვენ, არაერთი კადრი გვინახავს და ნახოთ 2017 წლის კადრები მდინარის კალაპოტი რა მდგომარეობაში როგორ საშიშად გამოიყურება და არა მგონია ეს ახლა სენსაციური კადრი იყოს, იმიტომ რომ ამ ტიპის ბუნებრივი მოვლენები რაჭაში ხშირად ვითარდებოდა და მეორდებოდა, შესაბამისად ყურადღება და სიფხიზლე უნდა ყოფილიყო განსაკუთრებული. ნახოთ ეს ვიდეო და ამის შემდეგ უკვე ნიკა წითელაშვილი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. დიახ, მოკლედ ეს მართლაც საზარელი კადრია იმ თვალსაზრისით, რომ კარგად ასახავს, როდესაც ბუნება და სტიქია ასე მძლავრობს, იქ რთულია, რომ ადამიანი ამას გაუმკლავდეს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ წინასწარი იცოდე, როგორც ნინო გუჯარაიძე ამბობს და შესაბამისად ან ევაკუაციის ზომა მიიღო, ან სხვა ტიპის ზომები, მინიმუმ ამ დღეებში ჩვენ გვაკლდა ინფორმაცია ხელისუფლების მხრიდან, არა მხოლოდ სტიქიის დროს და მე უშუალოდ სამშობლო ოპერაციის, შემდგომ დღეებშიც არის ამ ტიპის ინფორმაციის ნაკლებობა, მაგრამ ნიკა წითელაშვილს მივესალმები, ჰიდროლოგს, რომელიც უკვე ჩვენ სტუდიაშია და მას ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, დასკვნა, რომელიც ჩვენ ყველა ერთად ვნახეთ. რამდენად გაქცათ თქვენ შეკითხვებზე პასუხი, ყველა საინტერესებდა წინასწარ იყო თუ არა შესამჩნევი ეს ყველაფერი, რომ ბოლო პერიოდში მუდმივად საუბრობთ, რომ საქართველოში კი არა, მთელს მსოფლიოში კლიმატური ცვლილებების შედეგად არის გაზრდილი ტემპერატურა და ყველგან დაიწყო დნობა მყინვარებმა. არ უნდა ყოფილიყო, მე მგონი ძალიან რთული გამოსაცნობი, რომ ეს ყოფილი შეეხებოდა რაჭის და არა მხოლოდ რაჭის მყინვარებსაც, მაგრამ ალბათ სპეციალისტებმა რომ განმარტოთ და შეაფასოთ, რამდენად შეიძლებოდა ამ ყოლაფრის წინასწარ გარკვევა უფრო მნიშვნელოვანი იქნება. მოგესალმებით და გისმით. მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა სამძიმარი გამოვხატო ამ ტრაგიკული მოვლენების მიმართებით. და რაც შეეხება დასკვნას, გარკვეულწილად რაღაც პასუხები არის, მაგრამ არის დიდი ბუნდოვანება ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში არის ის, რომ მაგალითად დასკვნა ამბობს, რომ ჩამოსული მასა მთლიანად არის 5 მილიონი მეტრ კუბი. ამ 5 მილიონი მეტრ კუბი მასის დაძვრას დიდი რაოდენობით წყალი ჭირდება.
tu ești masa ei od structurului guardsopi, mi-a adgilziar opilor da video, bitam izgarceva, arci se marte, eu am agram, upro structurul sa turbulentul guardsop șorisi, o ești masa, mas minim 1 milion de metri cubici, cali dași, de vodarom, odzroba și mosuliho. Amito isro, cu at invari mod, da, da, meorem invari iritat nații, se nastaie, ca da, șemdec da, isro, odzroba, ești bundovania. Da, tu ik situația. Anu, manam de unde opiligo, nobis procesi. Te ik unde opiligo? Unde opiligo, sklis masa. Sklis masa, dar patara tba. Hrvat gomare uși. Ez še izleba opiligo, inuar kueșa tba. Da, anu, sqa rami mimar tulebit, romelze minișnevo sa stavad gare emosionul sa agne, to cake tips. Amit o ez sklis masa, erti milioni metri kubi arali sota, miz da groibas, gargol droz čivdeba. Da, mitumet, ce mi va raudit hidromorfologiul parametre vidan ca om dinare, este ali șeid zleba grov de voda minimum erticuri scanoloba și parula. Tromelic verșeimcna, tavis droze, da, akedanic va prognozire baro. Aravin arambopsim masrom, stichism, da, trebam de hutit utit tadre, vin meșeid zleba zmaneba conoda, da, gamuet snoro. Hutsuchim da itxeboda, magram prognozire bari zor ori mimartulebs ari gzelvadian da moklevadian. Gzelvadiani prognozirebashi ari zan didi problema imastan dakavshirebit ro me rogor tsxtebi shows kurort shows ar khonda tsqaldobis modelirebebi ariqo kurort shows gaketebuli ariqo gansazghruli datborvis zonebi romelis ari chvolebru albatobis teoria da hidrologiashi zan didi tsvlili aks am albatobis teorias amitom aris ro zirit am Eurocavșiri aval de buleps, nebismier tavisic anul de lume dacă om dinare, nebismieri șenoba nage bobarom melit ce zvam dinare sta nahlos ascendes, țin asta runda iconos ca sa zgrulit aldobis dat porvis zona. Da, am aldobis dat porvis zona și ar șeid zleva i seti șenoba nage boba ceidgas, romelit șeid zleva iconos ca în cotruli adamit sa zhore bulistuis, a didira odinobit adamit tavșa resatuis. Irveli problema isro prognozireba turme ar sheidzleba da aris isro ariqo gaketebuli. Am momentistvis sheguzdia vtkvato nebismier dinareze aris sheazlebeli tsinastar gzelvadiani prognozirebis gaketeba. Da datkoris gansakutrebuli riskis kvesh mqop zonashi da dinareshi da mitumeda tsis dinareebs es akhasiatet kho strafat adideba da mere utseb gvartsopuli nagadebis zan. Da garemozernul sagentos amis gamotsvileba aks imitorom 2015-16 tslebshi თავად გარემოსენულ სააგენტომ კახეთის რამოდენიმე მდინარეზე განსაკუთრებით დურუჯზე და ასევე თქვათ ინწობაზე და სხვა ღვარცოფულ მდინარეებზე უკვე მსგავსი მოდელირები გააკეთა და ასევე რომ თქვათ იყო დამარკული და ამ ტერიტორიებზე არ ვიცი რამდენად ტრენინგები მოსახლეობას ჩაუტარას და ადგილობრივ მითვირთმართველობას, მაგრამ არის განთავსებული სპეციალური ნიშნები, რომ თუ რაიმე მოხდება, სად უნდა წავიდეს. Ro adamiani ar da ibnes da itsodes sad she sad aqs mas uprometi gadarchenis variantit am shemtkhovashi di khamas kitkhulobda chveni jurnalisti Maelo Midze baton Shamugias ta rom tu arsebobs ai sopel glolashi an shovis territoriaze evakuatsiis gegma etvitsian adamianema sad ari usaptkho territoria ki ai es aris prognozirebis pirveli etapi rodesats adreul gaftkhilebis sistemas ambobin adreul gaftkhilebis sistema aris kompleksuri Da, ești arsebobs shopshi, ai tkveni ra informatsia gaqt. Arcet etapze ar gonia ro ik arsebobs, imtoro zogiert shemtkhovashi samtsukharot goniat rom adreuli gaftkhilebis sistema aris ragats fotoaparati an radari romelis daqenebulia konkretul mdinareze. Magram konkretul mdinareze am fotoaparatis an radaris daqenebamde aris tliani sistema. Es aris shefaseba riskis analizi მსგავსი სახის რუკების მომზადება, საგანგებო სიტუაციების სამსახურის თან ჩართულობით, იმიტომ რომ იცოდნენ პირველ რიგში ეს არის განაშენიანების პირობებში უნდა იყოს ეს, რომ როდესაც სახლი შენდება, ან რაიმე სახის შენობა შენდება, ეს რისკის რუკა უნდა არსებობდეს და შესაბამისად უნდა იმოქმედოს ამ ტერიტორიამ. Amito isro situaze iqo sadgas gavigero sabchota kavshiris dros aris ashinebulis es kotejebio sabchota kavshirshi didat ar moekitxebo dan tamasdan dakavshirebit chkoa imito ro aralis zghvas ar daashrobden romelis ekotsidia da tundat sabchota kavshiris dros qopiliqo ashinebuli am kurortis ganakhleba kho bolo periodchi daiqo da gatsotskhleba ai rodesas daiqo gatsotskhleba gatsotskhlebis pirveli etapi unda qopiliqo es qaldobis modelirebis momzadeba
ასევე ღია რესურსები არის, მაგალითად Google-ის სატელიტური ფოტოები. ჩანს რომ 2005 წელს დინარე ასეთი ღვარცოფული არ არის. Magram, შემდეგ 2018 წელს გადაღებული სატელიტური მონაცემებით ჩანს რომ უკვე დინარეს ღვარცოფული თვისებები ძალიან გააქტიურებულია. Tu 2004 წელს დინარის კალაპოტში შეინიშნება მცენარეული საფარი მეჩხრულად. 2018 წელს საერთოდ არ არის იქ მცენარეული საფარი და იგივე სიტუაცია ასე რომ ვთქვათ გახვეტილია ყველაფერი. Და გუნება ნიშნებს აძლევდა დაინტერესებულ პირებს და მაშინ როდესაც თქვენ საუბრობთ კუროტის ხელახალ გაცოცხლებაზე და იქ საბჭოთა კავშირის ჩადგმულ კოტეჯებთან ერთად ახალი კოტეჯების ჩადგმაზე, აი იმ პერიოდში ამ ყველაფრის ანალიზი შესაძლებელი იყო რომ გაკეთებულიყო, ხო? ეს არის გეოლოგიური დასკვნა, ასე ქვია, ხო? როდესაც ჰიდროლოგიური და გეოლოგიური დასკვნა. ეს ღვარცოფი არის კომპლექსური, ეს არის ჰიდრო და გეოლოგიური. აი მშენებლობას როდესაც იწყებდნენ ამას ვამბობ, ხო? ჰიდროლოგიური და გეოლოგიური. არ ვიცი ჰიდროლოგიური დასკვნას ვინმე აკეთებს, თუ არა მე დილეტანტი ვარ, მაპატიეთ, არ ვიცი, მაგრამ გეოლოგიურ დასკვნებზე სულ არის ხოლმე. გარემოს ეროვნული სამწუხაროდ გარემოს ეროვნული სააგენტო არის შემთხვევები, რომ ერთი ხელით თავად წერენ პროექტებს და მეორე ხელით თავიანთი დაწერილ პროექტებზე ნებართვებს გასცემენ. აი ეს პრობლემაც არის და ეს ინსტიტუციურად არის შექმნილი. ასევე წყლის შესახებ კანონიც არის პრობლემური, რომლის პირველადი ვერსიაც 2015 წელს მიიღეს და სამწუხაროდ ეს წყლის შესახებ კანონი გაჩერდა და ერთი თვის წინ მიიღეს საბოლოო ჯამში, მაგრამ იმდენად არის დაჩეხილი და იმდენად არ პასუხობს ჩვენს მოთხოვნებს, საზოგადოების მოთხოვნებს, რომ რამდენად ფუნქციური იქნება ეს კანონი, მე ამაზე არ ვიცი, პასუხისგაცემა ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ერთია რამდენ კანონი როგორ არის დაწერილი და მეორეა მთავარი პრობლემა ეს არის აღსრულება, რომელშიდაც ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს. აღსრულებაზე ზუსტადაც ამიტომ ახსენე მე ვერესხეობის ტრაგედია. როდესაც დასრულდა ეს ყველაფერი, მაშინ იქ დააყენეს სპეციალური სენსორები, იყო შლაგბაუმები, ჩამკეტები, მაგრამ დღეს ესენი აღარ ფუნქციონირებს, ჯერ ეს ერთი და მეორე კიდე ვინ უნდა აღასრულოს და ვინ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, თქვათ, გზის გადაკეტვაზე ან ევაკუაციაზე, ვინ აფრთხილებს მოსახლეობას? აი ეს ჯაჭვი არ არსებობს. კი, ამიტომ ამბობ, რომ ადრეული გაფრთხილების სისტემები არ შეიძლება იქნას ყვანილი რომელიმე კონკრეტულ სენსორამდე, რომელიც შეიძლება $2000 ღირდეს. ადრეული გაფრთხილების სისტემა არის ჯაჭვი. პირველ რიგში ეს არის, ასე რომ ვთქვათ, პასუხისგებლობა იმ ადამიანების მიერ გამოღებული, რომელიც ამ თემებზე მუშაობენ. და იქ იყო ნათქვამი, რომ ეს რა ქვია, ასევე რომ ეს ხუთი ძირითადი ფაქტორისგან არის გამოწვეული ეს პრობლემა. მე ვეთანხმები, ხუთი ძირითადი ფაქტორია. Და პირველ რიგში ეს არის, ასე რომ ვთქვათ, პასუხისგებლობა იმ უწყებების, რომლებიც ამ საკითხზე მუშაობენ. მეორე ეს არის სისტემები, ასე რომ ვთქვათ, ტექნიკური დანადგარები და ასე შემდეგ. და ასევე არის მესამე ნაწილი, შეგვიძლია გავაერთიანოთ პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც ამ საკითხშია ჩართული. მესამე ეს არის კანონმდებლობის დონეზე, რომელიც არ არის მოქმედი და არ ფუნქციონირებს შესაბამისად. მეოთხე ეს არის სტიქიური პროცესები, რომელიც ვითარდება საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოს სოფლიოს ნებისმიერ ტერიტორიაზე, მაგრამ სტიქიური პროცესიდან სტიქიურ უბედურებამდე არის ძალიან დიდი გზა. და მეოთხე ეს არის პოსტფაქტუმ მოქმედება. და თუ ჩვენ ჰიდროლოგიას გავუყვებით, რომელიც არის ალბათობის თეორიებზე და ასე რომ ვთქვათ დაფუძნებული, ამ ხუთი ფაქტორიდან გამომდინარეობს ის, რომ 20% იყო მხოლოდ იმის ალბათობა, თუ დანარჩენი 4 ნაწილი კარგად იმუშავებდა, მხოლოდ 20% იყო იმის ალბათობა, რომ ეს სტიქიური პროცესი სტიქიურ უბედურებად განვითარებულიყო. ამიტომ არის, რომ პროგნოზირება არ შეიძლება დაიყვანოს მხოლოდ რაღაც სენსორამდე, რომელიც ადმე შეიძლება დაყენებულიყო და რომელიც უნდა დაყენებულიყო. მაგრამ ამის დაყენებას წინასწარ ჭირდება ძალიან დიდი კვლევები, ამ სჭირდება შესაბამისი ბაზა უნივერსიტეტებში, ამას სჭირდება შესაბამისი, ასე რომ ვთქვათ, დახმარება და ეს უნდა იყოს სამინისტროდან გარეთ. იმიტომ რომ სამინისტროს აქვს თავისი გარკვეული პოლიტიკური მიმართულებები და სამწუხაროდ ასეთ მიმართულებები დიდად პოლიტიკას არ ექვემდებარება, პირიქით არის. უნდა იყვნენ პროფესიონალები, რომლებსაც აქვთ უნარი თავიანთ გადაწყვეტილებებზე აიღონ პასუხისგებლობა
Da, asta e de gând. Ești arit teli sistemul romelit, adreul gapt, chileva sunt acasă. Sam, tu ai ce îngheață, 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 ce ai să interesezi sau am bobi? Deci uțebiți o dată, cu adâmi ane bis sitiat chlis bătzi. Ei mat uțebzi sau bărb dar saat hebze. Da mat magdas puna șase sau să interesezi istorie sau își ne am bobin răvătit uți. Dar am bobin sici care raiu. Îmi tot rosici că 10 kilometr nașevaria da axlobit mod cu ati sat gilidan cotejemam de. Tu sici care o da axlobit oz dați ormoți kilometri saat și romeli sari standarduli am zgavsi tipis cuarțu pe vistis maxim trăiești 15 uți uți zgamodis. Minimum. Da, amito bundovania, rat oara concrete, ben ras sati, rasici care ganavitara, amagniș nulma, nakadma, da, amito zambeuric itrobia, sacmiaris complexuri, da, aset ragaceps, aruars, ordreși David Rebada, acum da, agniș nulma, media standard ca și rebit, amastandard ca și tari, zandidi problema, amito. Tu e nahevric, nigive situația ganavitara, da, gurjanși, ordreși este David Resuholam. Da, შემდგომ არავინ აღარ მიაქცია ყურადღება. Გურჯაანში განსხვავება ის იყო, რომ მასთან არ ახდა ინერტული მყარი მასალა და შეძლების დაგვარად სხვებლი არ გამოიწვია. Მაგრამ აქ უკვე პრობლემა არის ის, რომ ამას ახდა ინერტული მასალა და მხოლოდ ეს არ იყო პრობლემა. Იყო ჭალაათის მყინვარზე მოხდა იგივე, ნენსკრაზე მოხდა დაახლოებით 4 წლის წინ იგივე, დევდორაგზეც იგივე მოხდა და ასე შემდეგ. Და ეს გაგრძელდება და ამ ყველაფრის ჩამოყალიბებას თავისი დრო ჭირდება და უძღვის წინ სხვადასხვა პროცესები, ასე რომ ვთქვა. Გასაგებია. Დიახ, ტრაგედიიდან ტრაგედიამდე არ უნდა ვიცხოვროთ, აქამდე მივდივართ. Მოკლედ, დიდი მადლობა ნიკა წითელაშვილი, ჰიდროლოგი პასუხობდა და რაც ყველაზე მთავარია, დასკვნა გამოქვეყნებულია, მაგრამ ძალიან ბევრი ბუნდოვანება და შეკითხვებია. Ყველაზე მთავარი კი არის ის, შეიძლება და თუ არა ამ ადამიანების წინასწარ გაფრთხილება ხა სტიქიას რო ვერ გააჩერებ და ვერავინ ეს ორჯერ ორი ოთხია, მაგრამ ადამიანების დროული ევაკუაცია შესაძლებელი იყო თუ არა. Ამ შეკითხვას სვამთ ჩვენ ყველანი ერთად, ბევრი სხვა თემაა რა თქმა უნდა კავშირში. Da, სამწუხაროდ უნდა გაცნობოთ კიდევ ერთხელ ის, რომ ერთი პოლიციელი გარდაიცვალა დღეს შოვში, რომელიც მონაწილეობდა იქ მიმდინარე პროცესებში. Სამწუხაროდ იქ მძიმე მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ემოციური ფონიც დიდია და რა გახდა მისი უშუალოდ გარდაცვლის მიზეზი და გარდაცვალების მიზეზი, ეს უნდა მოგვიანებით დაზუსტებით გვეცოდინება, თუმცა მანამდე ეს ასე მოხდა. Რა ხდება ახლა ადგილზე? Რამდენიმე განცხადება ადგილი და მინდა შემოგთავაზოთ და ამის შემდეგ უკვე Михаил Кавтарадзе იქნება ჩვენი სტუმარი. Სხვა დროსაც მომხდარა მსგავსი რაღაცები და თუ ამას მიაქცევდნენ თავის დროზე ყურადღებას, მე მგონია რომ თავიდან ავიცილებდით ამ დიდ უბედურებას. Მე ერთმა ქნას რომ იმუშაო და აღარ განმეორდეს ეს ტრაგედია. Მე ერთმა ქნას რომ აი ეს ხალხი ეწირება ასე ვთქვათ ამ კინკლაობას რო ვთქვათ რა. Ურემი რო გადაბრუნდება გზა მაშინ გამოჩდება. Მანამდე მისი ვისი კოტეჯები იყო მისი ცხრა სულია და კარგული რო ცოდნო და ხო არ გაიმეტებდა არც ხვას და არც ჩემი მაზელი შვილის ძმისშვილი კიდე თვითონ გლოველი გოგო 23 წლის ბიბლნეს მაინც ვერ ვერიფოს რატო გამოეტარა ეს 3 წელიწადი 3 წელიწადის წინ ყოფილია ეს დაგეგმილი ვეხმარების ვერ შეცნობდით ბევრი უცნობი იყო ძალიან საშინელებო მოხდა ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა მოხდა საშინელება, ბუნებას მის შეეწინააღმდეგება, აბა ვირა ისის რა ხდებოდა, რა მოხდა და მოხდა ასეთი რამე და ბოლოდა ასე ცუდად. სავალალოდ. ეხლა მიმდინარეობს დაკარგულების მოძიება, მაგრამ ძნელია. არა ეს დამჯდარი ეს ლავა. გასასვლელად ძალიან ძნელია. სქელი მასაა ჩამოსული და წირს. დიდი მწუხარებაა დღეს გლოვის დღეა გამოცხადებული. ერთ საქართველოში. Ყველა გლოვს უამრავი ხალხია დაღუპული, რამდენია ჯერ კაცმა არის, რამდენი საკლიფოთ იყო და უბრალოდ იყო შესული შირიმ და რამდენი ადგილზე იყო და დასვენებლად.
Da, ro ra gomareba datovet akhla tken. Ra tipis samushoebi unda gagzeldes, ra tipis samzebro mokmedebebi da ra xteba adgilze. Chen gamovedit, radgan tina dges uke ikna zalyan didi teknikis shemoqvana. Amitom fizikurat uke samzebro samushoebs uke azri agar aks, samtsokharua, magram esia. Colas, bravo, ce mi-a spus Kivili, da, ce mi-a spus Hariba, colas, mi-a dat o culisă o jahev. Ceni, este ca mizani, o grepova raime, mitor, es, coteje, biho, este ca orheoba șoris, da, colas, jahlo, se pierdov, ze sadat, ceni, este ca picrit, ca dați cotele vitho, și le văd da vinmes ca este roam pierdov, ze da, și le văd da martuna hipotermian, fizicurat copil, o dașave buli, da, și îndec, ceta, uher hulia, mare, ceot sanku, dar îți rovin me guena hara, se ca amis imedicon, da, îmi propala versit, și asta e tot cu versiunea, asta e tot cu tavanul mușaveta, e mușca în magram. Samțo harot, cu la pierdut. Da, tu alegeți magram, ușa de gara, da, vine agara. Am și în decadau, cu uite, rom, este gam dinaris, margine am hares, o aris, ce am utanil, hetre, hetre sunt masivi. Tronii datvalire, fizicul acela, argamul este să-i mhetri cu emotraris. Amitom, gadau sulic, au uitam, patele monacuețe, cot egebismul pe da pe remhares, romșe izleba, copilul cu vinme. Am hed, riscuiesc, un meu, și leba, mocolul, opilico, zemul, datualiere, targam, și leba, termo, datualiere, bitanul, termul, camere, bitu, aset, cu atam, mas, riscuiesc, fizicura, targam, și leba. Aici aveți o nebulie, halhi, samțu, halhi, magram, mesia. Da, gadați cu tetro, nu tu, ramit, ce gvezlo, raime, nișan, scali, aset, cu atam, ce am fizicura, veți să mă uit. Mitoro, samțu harua, magram, mai se comentare și ragații se tragați pe bițele, ba, armușa obe, nima, sa șinele pe bițele, ba, paralelul atra. Ce în fizicul at viața mor, unde ti se tine masari amis. Ce nu brot, aset cu atunda, trepi. Ara, este po, ai ahal muzeli, cemenzero, pehit, mugițeos, iar uram de nimeni metri silmis. Dar de ce te cam, de ce te ce în fizicul at vezi să mă uit cu ce nu vreau, vezi de traime nișan scars, asta e cu at ic dau sau de traime țet, li s-o șendec tehnica s ima de gilam de da tehnica s gamo uit anaes, ai zvași ormus amot hras galde esco la peri, im helam masai o tum da se islam de nimic gardă sul ierte ad gilna romnil s-a mă uit cu ani se scuedam hare ico tu ai magurebel meci stadion tan, helonul stadion se dați cu ic mancan asta ro ipovis. S-a dat sam sat am de mușa obda, ert patara locația zeci, ertul ze tractorii gasați medat. Indena tidia masa, da pactura titon am hoarțopis, isei coro, aset cu atram de sa samui rebi gurdea nemate botara, sa și neleva, da indena tidia ro. Cuhal, mă gândesc comentarii și zice, bă, dar nu la mușa obin, ima sara că tebe nakratuarian. Salina sam cuharua, roța, amas hedau, da, amas ismenda. Colas Madluba unda utrara, colas Gaucherva, colas Tutomusha. Colas Madluba unda utrara, colas Gaucherva, colas Tutomusha. Colas Madluba unda utrara, colas Gaucherva, colas Tutomusha. Colas Madluba unda adgilze, webona, araperi, nișanțarli, verbi, povete, se tocat la italian. Ravno nimeni specialist, da, cu cașul, da, cu cașul, da, cu aset, șem, tohași, džerit, lizgan, tlian, adgileps, da, șem, da, cu cașul, da, cari masa, ai es, cu la peri, rogor, hteba, i da, rogor, mi dinare. Bela de didi tehnica, racem, ovi, da, ai, arbiți, ma, ulebi, ma, minți, icis, esaris, alini, sagara, ispir, da, pir, sa idenac, sunt, da, kada, cereli, o, dinarem de aset, cu atxarum, dinarez, da, es, cu amis, cam, utana, fizic, urat, verșe, vida, cu la ze didi tehnica, skei.
ერთი შეხედვით თული ადგილი სადაც არის იმას გული ხმობთ დიახ რომ შემდეგ დინარე გაზომვათ მოხდა აი 5 მეტრი ფიზიკურად ვერ მოხდებოდა იმიტომ ის ვიდეო რაც გავცელდა ჩვენ გავართ იმ სადღაც ნაპირიდან 15 მეტრაში და 2 მეტრაზე მეტია იქ სიღრმე რომ აი რამხელა ჯოხიც ქონდა პირდაპირ ეფლობოდა იმდენად რთული იყო ასე თქვა ამ რელიეფზე მოძრაობას და სიღრმე არის ძალიან დიდი ფიზიკურად ყველაზე დიდი ტექნიკაც კი ვერ შევიდა მაგრამ მადლობა მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერი და მადლობა აი თავდაცვის სტრუქტურას იმ საინჟინრო ჯგუფს ეს აგზავოს ხალხი ტექნიკა მუშაობდა არ ვიცი ფოკუსებს ატარებდნენ ხალხო აი რამდენიმე წუთში მდინარეზე სახელდახელო ხიდი ააგეს იქ ალტერნატიული გზა გააკეთეს და სამწუხაროდ პარალელურად რაღაც კომენტარებს ხედავ რომ ისე არა ისე არა ესე არ არის ვინც იქიდან ვერ ხედავთ ეხლა მაგათიეთ მეც ფოტოგრაფი ვარ და ის რომ დავინახე მივხვდი რომ შეუძლებელია კამერით გადმოსე ის სიტუაცია იქ რაც იყო კი ბატონო და ბოლოს უნდა დაგემშვიდობოთ როგორ ფიქრობთ ხელისუფლება მაინც რატო თქვა უარი პირველ დღეებში ვერტფრენების დახმარებაზე საგარეო დახმარებაზე და არ ვიცი იყო თუ რა ლაპარაკი ცოცხალი ძალით მინიმუმ თერმული დრონების შესახებ და ასე შემდეგ ესეთი რაღაცის თქმა მინდა პირველი მე რაც კადრიც ვნახე სულ სხვა რაღაცა მეგონა მაგრამ ეს არის რა სანამ მე და სამაშველო ჩავა პირველი ყველაზე ეფექტური დახმარება არის ადგილობრივი დიახ და მე პირველი კადრები ვნახე რომ მათ არ უშვებდნენ და ეს ძალიან დიდი შეცდომა სამაშველომ დაკიდან წასულმა ცოცხლმა ძალა ნიქაური ადგილი ისე დეტალურად აიცის როგორც ადგილობრივმა და მაპატიე და შემიშვი არ შეგიშვეფიყო პირველი კადრი რაც ვნახე და უარის თქმას რაც შეეხება ბოდიშით მაგრამ ცოტა პაკასუხობა არ მინდა რომ იყოს რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცები არ შეგვიძლია პირველი აღიარება უნდა შეგვიძლია იყო და რომელიც უკიდურესად მნიშვნელოვანი იყო და თემურ გიორგაძე ყავდა სტუმრა და ის სულ ამბობდა რომ ასეთ დროს არის მთავარი დრო პირველი არის დრო ყველაფერი ცუტი ყველაფერი ცუტი და იყო ფაქტი რომ მაგალითად შეიძლებოდა რომ მოხალისეები გლონის ხიდიდან რამე მანქანა გამოიყო და ისინი აიყვანა და ჩვენ გვიწევდა ფეხით მისვლა 4 კილომეტრის მერე და ეს ხო დრო იკარგება წუთები იკარგება ამ ყველაფერში რა სამწუხაროა მაგრამ ასეა დიახ მადლობთ ბატონ მიქაელ ამ სიტუაციებში კრიზისების მართვა როგორ უნდა ხდებოდეს როგორ შედის შეტყობინება მერე ვინ როგორ რეაგირებს მათ შორის რა ფუნქცია აქვს მედიას რა ფუნქცია აქვს ხელისუფლებას როგორ კეთდება საკოორდინაციო შტაბი არსებობს 2015 წლის გაეროს დოკუმენტი ჩვენ მომდენო გადაცემაში ამ დოკუმენტს მიმოვიხილავთ ძალიან დეტალურად იმიტომ რომ ახლა სწორედ არის ის მომენტი როდესაც უნდა დავსვათ შეკითხვები იმიტომ რომ 18 გარდაცვლილია 18 ვეძებთ და შეიძლება არც ვიცოდეთ კიდე იქ ვინ იყო იმენ თუ არა უცხოელი ტურისტები რომლების შესახებაც შეიძლება ინფორმაცია არ გვაქვს ან სხვა ადამიანები მოკლედ ძალიან ბევრი თემაა რომელზეც პასუხია გასაცემი და რეაგირება და კრიზისის მართვა ყველაზე მნიშვნელოვანი ვიდეო ჩვენ გონია უფრო მეტი სამწუხაროდ დიახ რატომ ფიქრობთ ასე არიან ფრი მოგზაურები რასაც ეძახიან რომ აი თავისუფლად მიდიან ყველას დაუკითხავ და ან დამოუკიდებლად მოგზაურობენ და ამ ტერიტორიაზე ჩვენ არ ვიცით ვინ იყო შესული იმიტომ ამ ტერიტორიაზე ხო აღწერა არ ხდება ეს დასასვენებელი ასე თქვა საბანაკე მოგზაურების გასაჩერებელი ადგილია და ჩვენ მხოლოდ ინფორმაცია გვაქვს ოჯახის წევრებიდან და დანარჩენ იქ რამდენი იყო ჩვენ არა გვაქვს ინფორმაცია. დიახ, სამწუხაროდ ამ ვარაუდის გაკეთების საფუძველი გვაქვს. მადლობთ მიქაელ ქავთარაძე იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც გუშინ დაბრუნდა სტიქიური უბედურების ზონიდან. დღეს სტუმრის პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. მე არ გემშვიდობებით, ერთმანეთს შეხვდებით საღამოს. საქართველოს დღეს გლოვობს, გარდაცვლილებს, დაღუპულებს, რომელიც შოვის სტიქია მიმსხვერპლა.